ესპანეთის პოლიციამ კრიმინალური დაჯგუფების წევრები დააკავა, რომელთა შორის ქართველებიც არიან. ინფორმაცია სამის შესახებ ტელეკომპანია BBC ავრცელებს. დაკავებულებს ბრალად ნარკოტიკების გასაღება, იარაღის კონტრაბანდა და კრიმინალური დაჯგუფების წევრობა ედებათ ბრალად. ესპანეთში დაკავებულებს შორის ქართველებთან ერთად სომხეთის მოქალაქეებიც არიან. სხვა დაკავებულებზე ინფორმაცია ჯერჯერობით არ ვრცელდება. სპეცოპერაცია ევროპის რამდენიმე ქვეყანაში ერთდროულად ჩატარდა. სულ 69 ადამიანი დააკავეს, მათ შორის 24 ესპანეთის 4 რეგიონში.